აი ფაქტი, ოქროს ჩარდახის ამბით დავინტერესდით მაშინ, როდესაც პირველი, ასე ვთქვათ, კრიტიკული პოსტი გაჩნდა სოციალურ მედიაში და ხელოვნებათ ცოდნეებმა დაიწყეს ღიად პროექტის ნაკლოვანებებზე საუბარი. დავიწყეთ თემის გარშემო რაღაცების მოძიება და აღმოვაჩინეთ, რომ საქმე მართლა ისე ცუდად იყო, როგორც ამბობდნენ. შემდეგ ჩვენ და ქუთაისი პოსტმა დავიწყეთ ძალიან აქტიურად სტატიების, ნიუსების, ვიდეოების სერია ოქროს ჩარდახთან დაკავშირებით და რომ არა ჩვენ და რომ არა მედიის ასეთი რეაგირება, ალბათ საზოგადოება კიდევ ვერ გაიგებდა ბევრ რამეს. რაც პროექტზე ვნახე, ბრტყელი გადახურვით, პარაპეტებით, მინებით, ეს რეალურად ნიშნავდა ძეგლის მთლიანად, ასე ვთქვათ, შეცვლას. ამიტომ ქუთაისელმა აქტივისტებმა, ასე ვთქვათ, შევქმენით საორგანიზაციო ჯგუფი, საინიციატივო ჯგუფი და დაიწყეთ მუშაობა იმისკენ, რომ პროექტში გათვალისწინებული ჩარევები ეგებდა შეგოჩერები. კიდევ უფრო მეტი მობილიზება გახდა მედიის მხრიდან საჭირო. ჩვენ აქტიობებს შემდგომ მოხვა ის, რომ ამ მიმართულებით აქტიური ადამიანები და გამოცდილი კულტურის მცოდნეები ჩამოვიყვანეთ ქუთაისში და გამომართეთ ერთი დიდი შეხვედრა, რომელზედაც პრაქტიკულად მივიღეთ გარკვეულწილად ერთი მნიშვნელოვანი შედეგი, რომ ძეგლის რეაბილიტაციის პროცესი დროებით შეჩერდებოდა. მედიის როლი ამ საკითხში იყო უმნიშვნელოვანესი. აი პრაქტიკულად ყველა ჩვენ ღონისძიებას, ყველა ჩვენ განცხადებას, ყველა ჩვენ შეხვედრას პროაქტიულად აშუქებდნენ და გვერდში გვედგნენ. თავად შემიძლია ვთქვა, რომ ის კონკრეტულად ჩვენი მედია საშუალება, ასევე სხვა ჩვენი კოლეგები, სხვა მედია საშუალებებიდანაც ხშირად აშუქებენ პრობლემებს. არა მაშინ, როდესაც ის უკვე მოხდა, ვთქვა, დაინგრა რაიმე შენობა, გაფუჭდა ცუდად მიდის რეაბილიტაციის პროექტი, არამედ მაშინვე კი, როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ არსებობს ამ ძეგლის კონკრეტული სახლის, რომელიც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს წარმოადგენს, მისი დანგრევის ან რაღაც საშიშროება, რომ მას საფრთხე შეექმნეს. ჩვენმა ძალიან დიდმა ბრძოლამ და რამდენიმე თვიანმა ბრძოლამ გამოიღო შედეგი გარკვეულწილად, მაგრამ საბოლოო შედეგი არ არის ეს. ძალიან ბევრი ამბავი და დიდი ბრძოლა ელის კიდევ ოქროს ჩარდახს წინ. აქტივისტები, მედია ორგანიზაციები და ზოგადად სამოქალაქო საზოგადოების აქტიურობას ყოველთვის მოაქვს შედეგი. და მიუხედავად იმისა, რომ შესაძლოა რაღაც ადგილობრივი თვითმმართველობის ხელისუფლების წარმომადგენლებს დიდი სურვილიც შეიძლება არ ქონდეს მაინდამაინც ესეთი ფართე ფორმატების, მათ მოუწევთ, ნამდვილად მოუწევთ ის, რომ ანგარიში გაგუწიონ ჩვენ, ანგარიში გაუწიონ ქუთაისლებს და თუ რაიმე არ მოგწონს და არ მოგწონს გულწრფელად, უნდა მოისმინოთ ნან ჩვენი პრეტენზიები და იმოქმედონ შესაბამისად. ქუთაისი ჯერჯერობით ერთადერთი ქალაქია, სადაც შემორჩა პირვანდელი სახით ეს ძველი განაშენიანება. ჩვენ ხედავთ თუ რა ხდებოდა, რა ხდება თბილისში, რა ხდება ბათუმში და ეს პროცესი ქუთაისში ახლა შეინიშნება, მაგრამ ჯერ კიდევ შესაძლებელია, რომ ქალაქი გადარჩეს. სწორედ აქ აქვს მნიშვნელობა თავისუფალი მედიის არსებობას, იმიტომ რომ მხოლოდ თავისუფალ მედიას შეუძლია ამ პრობლემებზე საუბარი, ღიად საუბარი, ისე რომ არ მოერიდოს და თვალი არ დახუჭოს. და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ აი სამოქალაქო საზოგადოებაც ჩვენთან ერთად გარკვეულ დიდ როლს შეასრულებს აი ამ საქმეში.